წლის პირველი მონაწილე აიდი! ამ ბეთლის მეორე მონაწილე ჟორკო! One! Yeah, yeah, yeah. და განახე მთავარ რეპორტაჟს. ცხოვრებაში თომდაბალი ხედავ ზემოდან. ხალხის ფავორიტი დგიბა ყველას ნდობა აქ მე ვარ ფავორიტი ჯუქნა შენი ყურე ქვემოდან. წავიყვანე ცხრავე და გავხიჭე ჩემი პარა. ამ თვითონ ლაინებით უკვე ფლექსაობა კმარა. მე ვიბაზრე ბაკნელა მიდის შენი ბაზრე ჩქარა. უკვე კმარა გახდი სოფლი გინდა ცივი აბაზანა. ესეთი ტიპების ადგილი აქ ვაფშე არ არის. ის წელს კანზე ჩამოჯდა და იყო შენზე მაღალი. ამ პროექტში შენზე მაღლა ერთხელ ვიქნები მარტო. თურმე ტეკილა ჯვავდა და მაქედან მოდი ჟღარკო ჟღარკო ჟღანია და იჯღანე რა ბაია. კაი ჯარისკაცო მოდი და განახო მე მუაი ტაიბი თეიქერი დიჯეი. ფუ რაღაცა რავი ბარემ ზომაზე ხარ მოდი გიო მეტაკე თავით. ორი სიტყვა გიორგიზე თორე ცოტა ჩაქიმა. ტიპა პოლიცია საგინა და ჯარში წავიდა. ეს მაგარი ყლე ემსია თვითონაც კი ვერ ხვდება. ერთადერთი პრობლემაა ყლეზე მაღლა ვერ ხტება. არაფერი არ მაქვს საწერი არ მინდა ფეხებში ამ მე ბლანდო სანდო კაცი მჭირდება გვერდით მარტო განა ჟღარკო ვერაფერს განდობ განდონ. ითვალე დღეები ბანძო ჩაგდო ქეიო ჟოზე ალდო ვინმე თუ აკეთებს არ მინდა ვნახო ჩემი დონე. არავინ სანდო რატო ჟღარკო ვნახო სანდო დამანახეთ ბანდო არ მჭირდება ბანდა მოაყარე ნარკო და მინდა დაღრა მუდამ ბანდა ბუნდად ნუ ხარ ჯუმად ნახავ სრულად ცოტა ხურვა ჩემი ყლე რა წონაცაა ზუსტად ეგაა ჟღარკო ყველას მივესალმე და დღის ბოლოს ვიპოვე ჟღარკო გადაღებაზე ვიყავით ეს კოლექტივი მარტო და მერე მივხვდი ვაფშე რა ჩემ ყლეს მჭირდება ჟღარკო შენმა მტერმა უკვე მოწყდა ყველა აიდოლი. ვის თუ დრამი დააკლდება მაშინ აიდოლი. კაკრას გუშინ დავითრიე კაცო აიფონი. მარა სირი თუ გამოყვებოდა რა ვიცოდი. ჟღარკო არის შაკირა და ლოკა ლოკა. მისაღებზე დადექი მე მომინდა ლოყა ლოყა. საიდან გაიგე იცოდე აქ დოზა დოზა. საიდან მოაციეთ ეს ვითომ სირინოზა. შენი ქჩა იჯვი როცა უაზრო დიჯეის სახლში დაგიტრიალებ და ოპონენტზე ფიქრები თავს. მე შენ მიგიღებ და ასე გეტყვი ჩავჯექი ტანკში. კეთილი იყო შენი ფეხი ჩემ გალაქტიკაში და დავში იქ სადაც ბის არის დივ ნახე შვება ვიღაც ხსნის როგორ ჭრის რაღაც ბის რატო შვება არავინ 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 არ მეხება მარტო მე მარტო მე ვერავინ შემეხება. შენ თუ გეგონა მომიგე მიდი იკალი თავი არტურ ჩაიკუზე თორე ჟღარკოს არ უჩანს თავი. მე ვარ ყველაზე ძლიერი ყლეზე მკიდია სხვანი და ყველა მიპასუხეთ underrated ვინ არის. ოკეი! ია. მზად ვართ? One! ია. ე ჩემს პროფილზე 1000ჯერ გადმოსული და იძიებს. ეძებს ფაქტებს, ოღონდ მიწის ქვეშ არა და მიიღებს. ყველაფერს რასაც ამდენი ხანია ირიდებს. თუ აიდი ხარ მოდი პასპორტი ანახე ბიძიებს. გვანახე ნამდვილი სახე და ძალა, გვანახე სანდექს არ ბაღა და მალა. გასული ცხოვრება ბარი გაფარა, ყველაფერი ამოგიქე გეკმარა. გამოუცდელი ძალა, სახეზე ლირიკა პლანი და შაგათი. რამდენი გინდა და გიწერო თვალებში შემოხედავ მგე თვალნათლივ. პირადში რომ წერდი გასწავლიდი ცხოვრებას ისეთი სახე ქონდა წამლისთვის ვაყიდი ქონებას. ვისაც ჩემთან ბეთლი უნდა დაემალოს დროებას, აქ ამ ქეგალს შაუტ კიბერ უსაფრთხოებას. მარტო არ ვარ უკან ჩემი გუნდი, ჩემი სავი, ჩემი სიტყვა, ჩემი სტილი, ჩემი სიტყვა, ჩემი ქუდი. სანდრო სახლში დატოვეს და რეპერობა მოინდომა ბიჭო წადი ჰუალინკში მიმტანობას დაუბრუნდი. სანდრო თავს იწონებს და წელია 20 წლის რომ იყო სიგარეტზე მარტო გაირბენდა, მაგრამ ერთი ფაქტი ჩვენი სანდრო ჩხორო წუელია. კინოთეატრ დუბლში ვარდებულ ფილმებს უყურებდა. ჯერ კიდევ ბევრი დარჩა გასაბაზრებელი. დღეს შენი დემონი ვარ, შენი წადი ბელზე. მაღზებელი. ყველა ცოდვა უნდა გაგახსენო, რაც გიპოვე გაიხსენა ინსტაზე რომ კერავდი ეგ ტრანსგენდერი. ბენზინის რომ დამინთავრდეს მაინც დავწევა თავს ისევ კვლავ მე ხელოვნებას თვითაც გამიკაძე ვარ. ოთახის ტემპერატურაზე დაბალი რომ ვიყო აქ თქვენ ბელს მაინც გაუჭირდებოდა ჩემი აწევა. მეუბნებიან გავუშვი, ცოტა ბეთლები დაუშვი, თუ მარახებ რამდენი ძალაა გამოსული და რამდენია ჰაუსში. ეი ფულა ერა რა. ერთხელ ვცდი და რაც იქნება გავუშვით. ხო, მაგრამ მაინც ხო არა. ჩემს პროფილზე 1000 ჯერ გადმოსული და მიძიებს, ეძებს ფაქტებს, ოღონდ მიწის ქვეშ არა და მიიღებს. ყველაფერს რასაც ამდენი ხანია ირიდებს, თუ აიდი ხარ მოდი პასპორტია ნახე ბიძიებს. გვანახე ნამდვილი სახე და ძალა, გვანახე სანდრიკს არ რაღა დამალა, გასული ცხოვრება ბარი გაფარა, ყველაფერი ამოგიღე გეგვარა. გამოუცდელი ძალა, სახეზე ლირიკა პლანი და პანატი, რამდენი გინდა და გიწარო თვალებს და ხუჭავდობა გიგებ თვალა. თვლი უპირატში რომ წერდი გასწავლიდი, ცხოვრებას ისეთი სახე ქონდა წამლისთვის გაყიდდი ქონებას, ვისაც ჩემთან ბეთლი უნდა დაემალოს დროებას, აქ შაურავ დამოქედავ კიდევ უსაფრთხოებას. მარტო არ ვარ უკან ჩემი ძალა, ჩემი გუნდი, ჩემი სიტყვა, ჩემი წერა, ჩემი სტილი, ჩემი ქუდი. სანდრო მარტო დატოვეს და რეპერობა მოინდომა ბიჭო, წადი ჰუალინგში მიმტანობას დაუბრუნდი. სანდრო არის არაფრის არ ეშინია, 20 წლის რომ იყო სიგარეტზე მარტო გაირბენდა, მაგრამ ერთი ფაქტი ჩვენი სანდრო ჩხორო წყუელია, კინოთეატრ დუბლში ბავშვების მულტფილმებს უყურებდა. ჯერ კიდევ ბევრი დამრჩა გასაბაზრებელი, აქ შენი დემონი ვარ, შენი შიში ბელზებელი. გაიხსენე ინსტაზე რომ კერავდი ეგ ტრანსგენდერი. ბენზინის რომ დამინთავრდეს მაინც ძრავაზე ვარ, თავს ისევ წირავ ხელოვნებას თითქოს კამიკაძე ვარ. ოთახის ფულაფ მირჩევნია არ გავაგრძელო, იმიტომ რომ მაინც ფულაფი მომიწევს და დავთმო ეს ბეთლი. არც თქვენ გაწვალოთ, არც ოპონენტი ვაწვალო და.